დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, მაშას ემ პროკურატურამ გიორგი გასვიანი დაზარალებულა ცნო, ის სულ ცოტა ხნის წინ გამოვიდა ახალციხის პროკურატურიდან და ბორჯომიდან გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. Თუ შეგიძლია მოგვიყევი რა ინფორმაცია მოგაწოდათ გამოძიება, ვიცით რომ ქცნეს დაზარალებულად, რა ჩვენებები აქვთ მიცემული იმ პოლიციას და მის თამხლე პირებს, რომლებმაც შენზე მთვრალებმა ფიზიკური თავდასხმა განახორციელეს. Მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. Მინდა გითხრათ, რომ დაზარალებულად მცნეს მაშინ, როდესაც მივედი პროკურატურაში და შევხვდი საოლქო პროკურორს კაპანაძე მალხას და მინდა გითხრათ, რომ მაშინ მოვიდა სამედიცინო დასკვნა, სადაც ეწერა, რომ მე ვიყავი, მე მქონდა სხეულზე დაზიანებები მიღებული. აქ ამის საფუძველზე მცნეს დაზარალებულად. Რაც შეეხება ჩვენებებს, მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ყველა დეტალს პირდაპირ ეთერში ვერ მოყვები გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, სანამ არ დასრულდება. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მათი ჩვენებები ერთმანეთს არ ემთხვევა. Მინდა გითხრათ, ვინ არიან ეს პიროვნებები, გარდა მიხეილ ხუციშვილისა, რომელიც არის პოლიციელი და ის მანქანა აღმოჩნდა მისი. ასევე, ესე იგი, ვერ გაურკვევიათ მათ თუ როგორ, ასე ვთქვათ, მოქმედებდნენ და ასე შემდეგ. ამაში, ანუ მათი მოყოლილის აზრთა სხვადასხვაობა და დეტალებს არ ვაკონკრეტებ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Და ერთ-ერთი არის დაცვის თანამშრომელი კვინიკაძე, დაცვის პოლიციის, აქედან გამომდინარე შემძლია დავასკვნა, რომ ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელიც, რადგანაც დაცვის პოლიციის შინაგან საქმეთა სამინისტროს. Დიახ. Ასევე არის ერთ-ერთი პოლიციელი, რომელიც ყოფილი პოლიციელი, როგორც მე გავიგე, და ჩემი ინფორმაციით ის ადმინისტრაციული სასჯელის გამო გათავისუფლებულია სამსახურიდან. Ამას ჩემი ინფორმაციით. Ანუ სამივე პოლიციელები აქედან ორი მოქმედი. Დიახ. Დიახ, ორი მოქმედი, ერთი დაცვის პოლიცია, ერთი სამართველოს თანამშრომელი და ერთი ყოფილი პოლიციელი. Აი ეს ადამიანები იყვნენ ბორის გოგიჩაიშვილის მესამე ვიზას, თქვი, ის ყველაზე გამეტებით მიდგამდა ბოლომდე. Და რაც შეეხება ვიდეო მასალას, ამოღებულია ყველაფერი, იდენტიფიცირებულები არიან ეს პიროვნებები, დაკითხულები არიან ეს პიროვნებები, გამოძიება გრძელდება. Ის რაც ექსპერტიზაზეა, ჯერჯერობით საბოლოო პასუხი არ არის, თუმცა პროკურატურა ცდილობს, რომ დაჩქარების წესით მიიღოს, ანუ არ გაიწელოს დროში და ვადაში ამ მტკიცებულებების მოპოვება და ამისთვის რაღაცა საბიუჯეტო ხარჯებსაც კი ხარჯავენ ისინი. მე იმედი მაქვს, რომ საბოლოოდ მტკიცებულებები მოიპოვება უტყუარი, რომ ისინი არიან დამნაშავეები და დაადგენს ამას პროკურატურა და დასჯიან მათ საბოლოოდ. გიორგი, შენ გუშინ შინაგან საქმეთა მინისტრს უსვამდი კითხვას, რატომ არ არიან დასჯილი ის ადამიანები, ვინც ჩემზე ფიზიკური თავდასხმა განახორციელესო? ასეთი კითხვა მინდა დაგისვა. როგორ ფიქრობ, აი გამოძიებამ რაც გაგაცნო ამ ჩვენებების კვალდან კვალ, ამ ადამიანებს რა ტიპის სასჯელი ემუქრებათ? Და იარაღი, ეს არის საინტერესო თემა, ფიგურირებს თუ არა გამოძიების მასალებში? ფიგურირებს. Იარაღი ფიგურირებს, იქიდან გამომდინარე, რომ მე მაქვს ჩვენებაში მიცემული ეს, აქედან გამომდინარე მათი მხრიდან, მათი ჩვენებებიდან ძალადობას. Დიახ, მათი ჩვენებებიდან არ ფიგურირებს, ისინი რა თქმა უნდა უარყოფენ ამას. ისინი ანუ ამას არ აღიარებენ, მაგრამ ამოღებულია იარაღი და ექსპერტიზაზეა ყველაფერი. დნმ-ის ექსპერტიზა მოგეხსენებათ, მე ჩამიტარდა, ანუ დნმ-ის ანალიზი ამიღეს სისხლის, რომლითაც უნდა დადგინდეს ის დეტალები, რომელზეც არ ვსაუბრობ. Და ეს არის ალბათ მთავარი მტკიცებულება. იარაღი არის ამოღებული. 126 და 323 მუხლით არის აღძრული. შესაძლოა გადაკვალიფიცირდეს, მაგრამ ის ანუ გადაკვალიფიცირება ამ შემთხვევაში არ გულისხმობს იმას, რომ ვთქვათ, იარაღი, რომელზეც მე მივეცი ჩვენება, ვთქვათ, ამოიღონ და აღარ ფიგურირებდეს. Ანუ გადაკვალიფიცირების შემთხვევაში შესაძლოა აღმოჩნდეს, რომ ეს მიხეილ ხუციშვილი არ იმყოფებოდა სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას, როდესაც ეს ჩაიდინა ეს დანაშაული, თუმცა დანაშაული დანაშაულად რჩება, რომელიც მას პირველივე წუთიდან აქვს ჩადენილი, რა დროსაც. Ანუ ეხა რაც შენ გაჩვენ მივიღეთ იმ
informația isari som am summit avdam schmelida erti administrațiuri sașcelis gamo aris gatavisuplebuli da isaris copili polițieli uriki aris mokmedi polițieli erti aris es mișa huțișuli da meore samhedro polițis ukatsavat kuinikadze aris dacis polițis kuinikadze dacis polițis tanamshomeli jomis parks itsavda anu am meore sat sheuçqda upleba mosileba anu samsakhuridan isits gantavisuplebuli am țutistuis. Zusta dar am acces la informația aristuare gata visuplebuli samsahul. Da, matchul nebebi. Iba tono. Da, matchul nebebi. Și asetira mamoi anu asetira. Matchul nebebi etmanet. Ki gismen, Georgi gismen. Mati ce ne bebi ertmanet zarem tchueva, akar esaris qualaze sagulis khon, mat rom shetsvalon shemdeg chvenebebi, minda sazogadoeba mitsodes, rom pirveli chvenebebi, rasats me vitsnob, ratmats misses, esaris absoluturat mogonili, gaugonari svadasva istoria, romelits ertmanet zarem tchueva, da tu ratom arem tchueva, da ratom aqt mogonili svadasvanairi istoria, tu rogor shekhtnen ertmanes da ase shemdeg. Amas moepineba, ra tkma unda shemdeg nateli. Ubralot me minda sazogadoeba mitsodes, rom ჩვენებების შეცვლის უფლება საქართველოს კანონმდებლობით სასამართლომდე მათ აქვთ. Ამას საქართველოს კანონმდებლობა ითვალისწინებს. Da, იმედი მაქვს რომ ეს გამოყენებულ არ იქნება მათ მიერ ბოროტად. Ყოველ შემთხვევაში არადამაჯერებელი იქნება უკვე შემდეგ მათი ჩვენებები სასამართლოში. Კი ბატონო, და კიდევ ერთი და უნდა დაგემშვიდობო, არ წაგართმევ დიდროს, დღეს აპირებ თქვენ რომ შეხვდეთ ქვეყნის მთავარ პროკურორს გუშინ პირდაპირ ეთერში, თქვა ეს ირაკლი შოთაძემ, რა გაქვთ სათქმელი და რას ელოდებით მთავარი პროკურორისგან. Თავარი პროკურორისგან ველოდები იმას, რომ მივიღო რამდენიმე შეკითხვაზე პასუხი, რადგანაც მე ვიცი, რომ საქმის დეტალებს ისიც იცნობს. Აქედან გამომდინარე, ზოგადად არა მხოლოდ ჩემ საქმეზე, ინგა, პირდაპირ გეტყვით, ბორჯომში, როდესაც ჩამოვედი, როდესაც სანამ ახალციხეში მივიდოდით, ჩვენ მაღაზიაში გავჩერდით, რაღაც ვიყიდეთ, და უბრალოდ მოქალაქეები და ადამიანები შემომეგებნენ და მითხრეს. Იქნებ ერთი ორი კვირა გაჩერდე ბორჯომში და წესრიგი დამყარდა საქოდ. Მე ვკითხე რატომ თქო და მიპასუხეს რომ აქ პოლიცია იქცევა ძალიან ცუდად. Მე რა თქმა უნდა ყველა პოლიციოსზე არ ვსაუბრობ კონკრეტულად მათ გვარები რა თქმა უნდა არ უთქვამთ, მაგრამ თქვენ ის რომ ახალგაზრდობა არის დიდი წნეხის ქვეშ, არიან შეშინებულები და ღამის 12 საათზე ახალგაზრდა ბიჭები ქუჩაში ვერ დგებიან. Ახალგაზრდა ბიჭი თუნდაც, იმიტომ რომ აგრესიულად იქცევა მათ მიმართ. Პოლიცია აქვს ცემის ფაქტებს და ასე შემდეგ, რასაც ისინი არ ასაჯაროვებენ. Ეს ყველაფერი ამ ჩემი ცემის ფაქტის შემდეგ გამოვლინდა ამ რეგიონში და ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ერთი მხრივ სასიკეთოა. Მე მინდა რომ ამაზეც ვესაუბრო პროკურორს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ბევრი საქმეა ალბათ პროკურატურაში და ძიებაში. დიდი მადლობა. დეტალებზე და იმაზე კიდევ ერთხელ გარანტია მივიღო, რომ არავინ არ გადაეფარება ამ პოლიციას. Კარგი, დიდი მადლობა გიორგი, უკვე დაველოდებით მთავარ პროკურორთან შეხვედრის შემდეგ შენს მონათხრობ ამბავს, ისე მეც როგორც შენი კოლეგა ერთ შეკითხვას დაგაბარებ ირაკლი შოთაძესთან და ამით დაგემშვიდობები. Სად არის გამოძიების პასუხი, რომელიც დაიწყო ამ წლის მარტში, როდესაც მე ანსხვებს პირადი ცხოვრების კადრების გამოქვეყნებით გვემუქრებოდნენ. Ამაზე პროკურატურას და გამოძიებას კონკრეტულად პასუხი არ გაუწია. Ასე რომ ეს იქნება უკვე ჩემი თხოვნა, როგორც ჟურნალისტის, რომ სხვა თემებთან ერთად შენ გამოგვიტანო პასუხი ირაკლი შოთაძისგან, სად არიან და რატომ არ არიან დაშლილები, რატომ არავინ არ გვითხრა, ვინ ავრცელებდა იმ კადრებს, ვინ გვემუქრებოდა და ვინ გვიწყობდა მორალურ ტერორს. Მე ამ იმედით გემშვიდობები, რომ შენგან მაინც გავიგებ, რა პასუხი აქვს ამაზე პროკურატურას. Მადლობა. Მადლობა, გიორგი გასვიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Მე გემშვიდობებით ორ შაბათამდე, 2-ზე და 4-ზე ვართ ეთერში ორ შაბათს, ზუსტად 5 საათზე კი საგანგებო განცხადებას გააკეთებს პირდაპირ ეთერში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე, რომელსაც ტევე პირველი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ.